ადამიანი, რომელსაც აფხაზეთი არ უნახავს. ფოტოჟურნალისტი გოგა ჩანადირი რუბრიკაში მიამბე აფხაზეთზე. როდესაც მესმის მზიანი საქართველო, პირველი ემოცია სწორედ მზესთან ასოცირდება აფხაზეთი. და მზე ყოველთვის არის სითბო, სილაღე, სილამაზე, სიკეთე და ნაყოფიერებაც ასევე, ხო? მზის გარეშე არაფერი იქნებოდა. აფხაზეთს ყოველთვის შემთთვის დადებითი ემოციები მოაქვს იმ ტკივილთან ერთად, რომელიც ჩვენ გადავიტანეთ 90-იანი წლების დასაწყისში. მე არ ფიქრობ, რომ აფხაზეთი დავკარგებ. მე ფიქრობ, რომ აფხაზეთი წაგვართვეს. წარმოულს იბრუნებენ. ზოგადად არსებობს კანონზომიერებები. კანონზომიერება არის გარდაუვალი. ასეთვე გარდაუვალი იყო ბერლინის და ორი გერმანიის გაერთიანება. ეს არაორგანულად იყო გახლეჩილი. აფხაზეთიც არის, ფიქრობ, წარმოული საქართველოსთვის. ომი გამოსავალი არ არის. ომი შეიძლება გახდეს დაუსრულებელი. ძალიან კარგი პოლიტიკა აქვს სახელმწიფოს უკვე რამდენიმე წელია, რაც აფხაზები ჩამოდიან, რადგან კურნავლობენ, მიუხედავად იმისა, ეს არის ფარული, იმიტომ რომ მათ ავიწროებენ, ჩამოდიან პაციენტები, როცა ჩამოდიან თბილისში სამკურნალოდ, მათ მოყვებიან ახლობლები, ხო, ოჯახის წევრები, რომლებიც თავზე ადგანან, მიყვებიან ექიმთან. მე ისინი ხედავენ თავიანთ ახლობლებს, მეგობრებს, მე ნახულობენ ახალ არქიტექტურას, ღიმილიან სახეებს და შესაბამისად უჩდებათ განწყობა, რომ ხშირად იყვნენ აქ. მე რომ დაინახავდი რომ მათ არავინს დევნის აფხაზ პტრად არავინ განიხილავს, ეს უკვე დადებით განწყობას უტოვებს აფხაზს და შესაბამისად მეტი სურვილი უჩნდება უფრო ხშირად იყოს აქ და უფრო ხშირად იურთიერთოს ქართველებთან. ისე არავის უყარს აფხაზები როგორც ქართველებს. ისე არავინ საუბრობს თბილად აფხაზებზე როგორც ქართველები. აი ერთ-ერთი მაგალითი მე ვარ. მე თვითონ მყავს აფხაზი მეგობრები, რომლებიც უამრავ კარგს აკეთებენ იმისთვის, რომ აფხაზები და ქართველები ისევე მეგობრულად ცხოვრობდნენ, როგორც ეს წინათ იყო. შეგნებულად მე და აფხაზ მეგობრები არ ვსაუბრობ პოლიტიკაზე, ჩვენ ვსაუბრობთ იმისაც, რომ როგორ ვიყოთ უკეთესები და ერთად. და დრო მე მოიტანს ყველაფერს, მათ შორის ამ ტკივილსაც უკურნალებს. ჩემი დიდი ხნის ოცნება არის აფხაზ ბავშვებს ვასწავლო ფოტოგრაფია, რომლებიც აქეთ ჩამოვლენ, შემოატარებთ სხვადასხვა ადგილს, თან წელიწადში ორჯერ იქნება ორკვირიანი, ასე ვთქვათ, სწავლება და მეორე ჩავლენ იქ. დაფინანსებელი მინდოდა, რომ დაფინანსებელს ეს ფოტოაპარატები ეჩქებინა მათთვის, პრაქტიკა გაევლოთ და მეორე ამით გასჩენოდა ჩემოსავლის წყარო იქ. შემოვლა, მეგზურობა და თარჯიმანი მინდა, რომ რუსულად კი არ უთარგმნოთ იმათ, არამედ აფხაზურ ენაზე მიიღონ მათ განათლება და დაინახო, რომ აქ მათ არავინ ემუქრება პირიქით, აქ მათ ბევრი რამ შეუძლიათ ისწავლონ. ჩემსა და აფხაზეთ შორის ახლა არის ენგურის ხიდი. ერთგვარი ისტორია ამ კონფლიქტის. ძალიან მძიმეა იმ კადრების ნახვა, როცა როგორ ხედავ დევნილები როგორ გადადიან, მძიმე ტვირთი მიაქვთ ხელით ან ურმებით. ცდილობენ არ შეიმჩნიონ ეს, აი ესე უტყვათ მიდიან და მოდიან. შეიძლება საათობით იდგა და ვერ დაინახო ადამიანები, რომლებიც იღიმიან. თუ ხედავ, რომ ადამიანები არაპროტესტებს გადაღებას მას ვიღებ და მინდა, რომ უფრო მეტად გაიაზრონ ევროპელებმა რა რთულია, როდესაც ადამიანებს სახლში მისვლა არ შეუძლიათ. ფოტოები არ კარგი საშუალება სწორედ ამის გასააზრებლად. ყოველ ჩასვლაზე ვიღებ, ყოველ ჩასვლაზე მეკითხებიან ვინ ვარ, რა მინდა, რატო არ აქ. შეიძლება ჩავდიარ, რა ვიცი, ხომ რომ შევიარო და ნახო, იქნება ახალი კადრი დავინახო. და იქნებ სოფლიომაც დაინახო სახლებურად იმ ადამიანთა ტკივილი და განცდა, რომელთა შორისაც ტკივილად ენგურის ხიდია.
2001 წელი იყო, როდესაც ზუგდიდში ვიყავით გადაღებებზე დილის გაზეთიდან, დილის გაზეთის ასეთ ერთ-ერთი რედაქტორი და კორესპონდენტი ნატო კორსანტიასთან ერთად ვიყავით ჩასული, რომელიც წარმოშობით აფხაზეთიდან არის და ნატოს უთხარი უნდა გადავიდე, გადავიღო თქო. გადავედი ამ ხიძე და ხედავ აბრას აფხაზეთის რესპუბლიკა და ასე ვთქვათ, ენით აუწერელი სურვილი გამიჩნდა, რომ გადამევლო ეს ხიდი ბოლომდე. მართლაც მივედი პირველი სასაზღრო პირობით საზღვარი, რაც იყო საგუშაგო, გადავიარე რუსების და მეორე საგუშაგოს რომ მივედი ამ სამში ვიღებდი და უცად დამინახეს, დამიძახეს. მოდი აქშენ, მოდი. ისე და გავშრი მეთქი, დამიჭირეს და ეგ არის რეალურად მართლა დამიჭირეს. მე უთხარი რომ არც ვიცოდი სად მოხდი, დავაჯერე რომ რაღაცა ესე დამემართა, ის მოდიოდი რაღაცა ის და სადღაც გადარეკეს მახსოვს, რუსულად ვიღაცა გენერალს ელაპარაკნენ. მე როგორც დავადგინე იყვნენ აფხაზი მებაჟეები. 3-4 საათის შემდეგ დავბრუნდი და დამხვდა გულგახეთქილი ნატო კორსანტია. დღესაც ესე იგონებს ხოლმე რომ აი გოგა რა დამმართე მაშინ. აი ეს იყო ჩემი ერთგვარი შეხება აფხაზეთთან და მას მე მხოლოდ ხიდი არის. სიმბოლურად მეჩვენება, როდესაც ჩვენს ხარეს არის ქანდაკება. გადაგრეხილი პისტოლეტი, სიმბოლო იმისა, რომ ჩვენ არ გესურვით. ჩვენ ომს არ ვაპირებთ, ჩვენ ქართველები ვთავაზობთ აფხაზებს მშვიდობიან ურთიერთობას. რუგერის უფსკულს გადავიღებდი აუცილებლად, რიწის ტბას და ილორს აუცილებლად, ასევე სოხუმს. მიუხედავად ამ კონფლიქტისა და ასე ვთქვათ დანგრეული ინფრასტრუქტურისა, მაინც ჩემთვის მზესთან და მზიან განწყობასთან ასოცირდება აფხაზეთი. პალმებთან და მშრალ ამინდებთან. აფხაზეთი არის ლამაზი და ლამაზი როა იმიტომ წაგვართეს. როდესაც გავიგებ რომ აფხაზეთი დავიბრუნეთ, ძალ დაუფიქრებლად აფხაზეთში. და აი პროცეს როგორ ბრუნდებით, როგორ ვესალმებით ერთმანეთს, როგორ ასე ვთქვათ ვეფერებით და როგორ გამოხატავთ სიხარულს საკუთარ სახლებში დაბრუნების, აი პროცეს გადავიღებდი სიამოვნებით. ეს არის ხელოვნურად შექმნილი კონფლიქტი და შესაბამისად ადრე თუ გვიან ჩვენ ისევ ერთად ვიქნებით. ადრე თუ გვიან აფხაზეთი იქნება უფრო ძლიერი, განვითარებული საქართველოსთან ერთად. აფხაზები და ქართველები ყოველთვის ერთად იყვნენ. საქართველო ლამაზია, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი ერი და ძალიან ბევრი კულტურა. აფხაზებთან ერთად საქართველო არის ლამაზი.